16 декембрს კი აზერბაიჯანის დედაქალაქში ძიუდოს მასტერსის ტურნირი გამართება, სადაც 6 ქართველი ძიუდოისტი იჭიდავებს. ტურნირი სპორტსმენებისთვის მნიშვნელოვანია, რადგან მასტერსზე მოპოვებული ოქროს მედალი 400 სარეიტინგო ქულას უდრის, რაც ოლიმპიადის ლიცენზიისთვის აუცილებელია. Ziudo საერთაშორისო მასტერსის ტურნირზე 6 ქართველი იჭიდავებს მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტურნირი ბაქოში 15-16 დეკემბერს გაიმართება. Ziudo საერთაშორისო ფედერაციის რეიტინგის მიხედვით კომპლექტდება მასტერსის ტურნირის მონაწილეთა შემადგენლობა. აქედან გამომდინარე ტურნირზე მსოფლიოს საუკეთესო ძიუდოისტები იჭიდავებენ. Თული იქნება იქ ჭიდაობა და შედების გაკეთება, მაგრამ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ვიბრძოლოთ და გავახაროთ ქართველი გულშემატკივარი და რაც შეეხება კონკურენტებს, ვერ იტყვი გამორჩეულად რომელი. ყველა ძლიერი არის და ყველა შეუძლია რომ მედალი გააკეთოს და ყველა შეუძლია რომ მოიგოს. საუკეთესოებში შევდივართ, ვინც მივდივართ რეიტინგის მიხედვით და აგრეთვე ისიც რომ გავითვალისწინოთ, რომ იქ დაგხვდებიან რეიტინგში მოხვედრილები, რომელიც უძლიერესები არიან. Ქართველი ძიუდოისტები ოპტიმალური ფორმისთვის ინტენსიურად ვარჯიშობენ. მათი ფიზიკური მდგომარეობითა და მომზადებით კმაყოფილია ნაკრების მთავარი მწვრთნელი სოსო ლიპარდელიანი. Არჩევიწყვეტილათ, რომ მომზადება ინტენსიურად არჩევდნენ ფიზიკური და სათანადოდ არიან მომზადებული და მე ვფიქრობ, რომ შედეგი იქნება აუცილებელი. Დღეს ძიუდოისტების ვარჯიშს საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრი ლადო ვარძელაშვილი დაესწრო და ქართული ძიუდოს მომავალზე ისაუბრა. მნიშვნელოვანი არის და თან რეიტინგებში 6 სპორტსმენი მოხვდა ჩვენი, ვინც გამოძახებული იქნა ბაქოს მასტერზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს არის 6 წონითი კატეგორია, სადაც ჩვენ შეგვიძლია სპორტსმენების სწორი მომზადების შედეგად მაღალი მიღწევებს მივაღწიოთ. ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ შეცვლილი არის ვარჯიშის სტილი მთლიანად, გაორმაგებული არის დატვირთვები და იმ ანალიზების შემდეგ, რომელიც ჩვენ ჩავატაროთ, ჩაშან ძალიან ცუდი სურათი გვაჩვენა და ამიტომ ვცდილობთ ახლა ყველა სპორტსმენ მიუახლოთ იმ მომზადების დონეს, რაც უნდა ქონდეთ მათ. ბაქოს მასტერსზე ასპარეზობა ქართველი ძიუდოისტებისთვის მნიშვნელოვანია. ამ ტურნირზე მოპოვებული ოქროს მედალი 400 სარეიტინგო ქულას უდრის, რომელიც ოლიმპიადის ლიცენზიისთვის აუცილებელია.